Organizacija Romalits Bidina Ivanishvilis tsinaagmdeg sheikmna sazogadoebrivi mauzqebli sametvalqureo sabchos tsevroma Giga Nasaridzem arasamtavrobo organizatsia daarsa sakhelzodebit sakartvelo areqideba. Nasaridze ambobs rom am gadatsqetelebit unda mosakhleobas kartuli otsnebis lideris gegnebi gaatsnos. Sametvalqureo sabchos tsevri Ivanishvilis qvela gamosvlas daakurdeba, rata misi vetkmit Ivanishvilis ave mamkhilebeli ganzxadebebi moceblas. Ჩვენ ვეწინააღმდეგებით ქართულ პოლიტიკაში ოლიგარქიული ფულის ხარჯვას. ჩვენ არ გვინდა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს დამღუპელი იქნება არა მარტო ქართული პოლიტიკისთვის, ეს დამღუპელი იქნება ქართული სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ მიმართული აქტია. ჩვენი აზრით, ამ აზრით გაერთიანებული ადამიანები ვართ ამ ორგანიზაციაში. შეიძლება სხვა საკითხებზე სხვადასხვა პოზიციები ქონდეს, მაგრამ ამ კონკრეტულ საშიშროებას ვრთულით, რომ ერთად უნდა ვებრძოლოთ. რაც შეეხება ბრძოლის გზებს, ეს იქნება ფართო საინფორმაციო კამპანია.